ქალაქის მთავარი ნაძვის ხე ბორჯომში ფეიერვერკების ფონზე საზეიმო დაინთო. ნაძვის ხე წელს საახალწლო დეკორაციებითა და განათებებით მორთულ კოსტავას სახელობის სკვერში განთავსდა. Საახალწლო განწყობის შესაქმნელად ნაძვის ხის გარშემო ადგილობრივები შეიკრიბნენ. ჩემი აზრით, პატარა პარკში ჯობია რომ იდგას ხოლმე, იმიტომ რომ ქალაქში ძალიან ბევრი ხმაურია და აქ უფრო სიმყუდროვეა. წელს უფრო კარგია, ვიდრე შარშანი, იმიტომ რომ ბავშვები წერდობიან. Მე ვფიქრავ, რომ რავი, კარგ ადგილას დგას, არ დგას უკ ადგილას, იმიტომ რომ თითქოს ესე გვირაბით შემოდიყარ და ესე უთები შლება ძალიან ლამაზად და რავი, ძალიან კაი განწყობა არის, ძალიან კაი კონცერტები და ძალიან მომწონს სათაურობა. ხო შემოუერთდით, მაგრამ ძალიან მოგვეწონა. ძალიან ლამაზი ნაძვის ხეა. ძალიან სადღესასწაულო განწყობა, მიხარია რომ ამდენი ხალხია. ყველა ბორჯომელს მინდა მიულოცო ამდენი ახალი წელი და უსურვო ყოველივე კარგი. ყველაფერი კარგია და გულოცა მთელ ბორჯომლებს და მთელ საქართველოს ამდენი ახალ წელს. ნაძვის ხის გარშემო შეკრებილი ადგილობრივებისთვის საახალწლო განწყობის შესაქმნელად ანსამბლმა ოქტავამ და ნიბლიას წევრებმა იმღერეს. აქვე მოეწყო გამოფენა გაყიდვა. ადგილობრივებმა საახალწლო ხელნაკეთი ნამუშევრები გამოფინეს. Мак გამოტანილი ჩემი ხელნაკეთი ნივთები. მინდა მიულოცო მთელ ბორჯომს და საქართველოს დამდე ახალი შობა ახალი წელი და უსურვო ბედნიერება, მშვიდობა და ჯანმრთელობა. მინდა რომ ჩემი ხელნაკეთებით და გავახალისო ხალხი და შევიტანოთ და სილამაზე ყოველს ოჯახში. თუ ეს რამე მოეწონებათ, შეგიძლიათ შეიძინოთ. საახალწლო ღონისძიებები ბორჯომში გრძელდება. დღეს 26 დეკემბერს 18 საათზე კოსტავას სახელობის სკვერში ბიჭუნათა ვოკალური ანსამბლი ჩოხოსნები კონცერტს გამართავს. 31 დეკემბერს კი ღონისძიებები საღამო 7 საათიდან დაიწყება. რაც შეეხება 31-ში, ჩვენ უკვე 7 საათიდან გვექნება სხვადასხვა აქტივობები, გვეყოლებიან ანიმატორები, გვეყოლება სანტა. თავისი მარხილით და ტკბილეულით პატარებისთვის გვექნება დაჯილდოება. ხუთი მოქალაქე დაჯილდოვდება გარკვეული წარმატებების და გამომდინარე. დასკვნით კონცერტს უკვე ჯგუფი რეგიონი დაასრულებს. 31 დეკემბრის საღამოს მრავალჟამიერი და ფეიერვერკი დაასრულებს.